მოგეს ალმებით მეგობრებო. ეხა მოგსოვი აბადოკისთვის. ანუ ეს არის აბადოკი. და შევკერავ თუ ვინმე საინტერესებს. სიგრძე არის 48 სანტიმეტრი, ანუ თავის ირგვლივ 48 სანტიმეტრი. 22 თვალია. მოგვსოვე სულ წაღმა, ანუ სწორპირზეც და უკმაპირზეც არის წაღმა ნაქსოვი. ეხა როგორ შევკერა? ანუ გადავაკეცავთ ასე. და ერთმანეთში ჩავსვავთ. აი ასე. და შემდეგ გავკერავთ ნემსით და ძაბით ამ ადგილს. ანუ ვეცადოთ ყველა თვალი გავკეროთ. ანუ დავამთავრეთ გაკერვა. დავამაგრებთ. კარგად. ძაბს ჩავაყოლებთ ნაქსოვში. და მოვჭრით. ამოვაბრუნებთ. და გამოვა აი ასეთი უზორი. თუ ვინმეს რაიმე კითხვა ექნება, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში. მადლობა ყურადღებისთვის.